უკანონო პატიმრობა, რომელიც 18 თვე გაგრძელდა გიორგი გიუნაშვილისთვის გუშინ დასრულდა. დევნილი მამაკაცი ოჯახს დაუბრუნდა და ახლა ცხინვალში გატარებულ დღეებს იხნევს. გიუნაშვილი ქართულ სამართალდამცველებს ერგნეთის საგუშაგოზე გადასცეს. მას დეფაქტო ცხინვალის წარმომადგენლები ოკუპირებულ ტერიტორიაზე დივერსიულ ტერორისტული საქმიანობაში ადანაშაულებდნენ და 20 წლიანი პატიმრობა შეუფარდეს. გიუნაშვილის გათავისუფლებას ქართული მხარე წელიწადნახევრის განმავლობაში ერგნეთსა და ჟენევის მოლაპარაკებების ყველა შეხვედრას ეთხოვდა. Occupirebuli ცხინვალის მკაცრი რეჟიმის იზოლატორიდან საქართველოს მოქალაქე გიორგი გიუნაშვილი ოჯახს 18 თვიანი პატიმრობის შემდეგ დაუბრუნდა. გიუნაშვილი ამბობს, რომ მარიონეტული რეჟიმის მიერ მიღებული გადაწყვეტილება მისთვის მოულოდნელი, თუმცა ამავდროულად სასიხარულო იყო. იხსენებს, რომ გათავისუფლების შესახებ მას ინფორმაცია მისთვის უცნობმა პირმა წარმოშობით აფხაზმა აცნობა და საქართველოშიც სწორედ მან ჩამოიყვანა. მინდა რომ დიდი მადლობა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც გამეხმარა, ვინც დიდი წვლილი გაიღო ამ ჩემს განთავისუფლებაში და სახლში მშვიდობის დაბრუნებაში. დიდი მადლობა ყველას, ჩვენ მთავრობას, პირადად იმ ადამიანებს. მოლაპარაკებების დეტალები და ის გარემოება, რაც მის გათავისუფლებას წინ უძღოდა გიორგი გიუნაშვილისთვის, ამდრომდე უცნობია. გიუნაშვილი ტელეკამერებთან არც იმ დეტალებს ამხელს, თუ როგორ ექცეოდნენ ცხინვალის ეგრეთ წოდებულ ციხეში წელიწადნახევრის განმავლობაში. იგი ოკუპანტების მიერ წარდგენილ ბრალდებას ვითომდა ის ტერორისტულ დივერსიულ საქმიანობაში იყო ჩართული, უარყოფს და აბსურდულს უწოდებს. Ну ის გვერდის ოფერში ვიყავი, შემთხვევით მოხვდი და ну сахлис находс момент. Магидом гадаведи санахвад, машин дамиჯერეს რუსებმა. Ну სადაც 8 თვის განმავლობაში, ცოტა მეტი. Санам მომიშჭიდნენ, მანამდე არანაირი კონტაქტი არ ქონია, წითელი ჯვარი იყო შემოსული რამდენიმე. მე გასამართლების შემდეგ ციხეში რო გადამიყვანეს, იქ წითელმა ჯვარმა შემოიყვანა ჩემი ოჯახის წევრი. ერთი ის ვიცი აფხაზური მხარედან იყო წარმომადგენელი და იმას გადასცეს ჩემი თავი. Та иман авомоцле ეგენდი დეგამები ამაობა. Ну, რატომ დარიშვი და როგორ ეგ არ ვიცი. რუსი ოკუპანტების უკანონო პატიმრობიდან გიორგი გიუნაშვილის გათავისუფლება მოულოდნელი არ ყოფილა მეზობლებისთვის, რადგან ისინი გიუნაშვილის უდანაშაულობაში დარწმუნებულები არიან. ვისაც კი წვლილი მიუძღვის, ერთი სიტყვაც კი დახარჯა ამ ბიჭის მიმართ, ყველას დიდი მადლობა დღესაც იმას ვიტყვი, რომ ჩვენი შვილი დაგვებრუნა უბანში. არავით არ დანაშაული მაგვიც ნამდვილად არ ახონდა. ძალიან კაი ბიჭია, ჭკვიანი, შეგნებული, ჩემ შვილის კლასელი სხვათა შორის. და რაც აი კარგი აქვს მაგვიც ახონდა და რატომ მოხდა ეგრე არ ვიცი. მე ველოდებოდი რომ მაინც კეთილ ზომებს მიიღებდნენ და დიდი მადლობა მთავრობას რომ განთავისუფლეს და გამოუშვეს. გიორგი გიუნაშვილი ქართულ მხარეს ერგნეთის საგუშაგოზე გუშინ გადასცეს. ის სახლში ბერბუკის დევნილთა დასახლებაში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის დირექტორის მოადგილემ, შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის სახელმწიფო მინისტრის აპარატის და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა მიაცილეს. როგორც ოსური მედია წერს, გიუნაშვილის სანაცვლოდ ქართულმა მხარემ აფხაზი პატიმარი უნდა გაათავისუფლოს. ცხინვალის ეგრეთ წოდებული ციხიდან მოხდა საქართველოს მოქალაქის გიორგი გიუნაშვილის გათავისუფლება. მოგეხსენებათ, ეს ადამიანი დაკავებული იქნა 2016 წლის 8 ივნისს და მისი გათავისუფლება მოხერხდა რამდენიმე თვიანი მოლაპარაკებების შედეგად. ზოგადად გიორგი გიუნაშვილის გათავისუფლება არის დადებითი ფაქტი, რომელიც პოზიტიურ იმპულსს მისცემს როგორც ერგნეთის ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ჯგუფის შეხვედრებს, ისე ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების მოლაპარაკებების ფორმატს. გიორგი გიუნაშვილი 2016 წელს მისსავე სოფელში ოკუპირებულ დისევში დააკავეს და დივერსიულ ტერორისტული საქმიანობისთვის 20 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. გიუნაშვილის გათავისუფლების საკითხი მუდმივად განიხილებოდა ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებისა და ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ჯგუფის შეხვედრაზე სოფელ ერგნეთში.